Მოგესალმებით, ჩუვა დღემში. მოგესალმებით. დაუბრუნდით, როგორ ხარ, მაიკო? Კარგად ვარ. დღეს ძალიან კარგი ამინდია და მე ხშირად ვამბობ ხოლმე, რომ ჩემთვის ძალიან პატარ-პატარა რაღაცებს აქვს ხოლმე მნიშვნელობა და ზოგჯერ პატარა რაღაც მყოფნის იმისთვის, რომ თავი ვიგრძნო ბედნიერად და ეხლა მაგაში ძალიან ციოდა დილას. Მე ცოტა უკეთესი ამინდი გამოვიდა, მაგრამ მაინც პატარა რაღაცებზე მინდა დავაპატრო. მადლიერება. მადლიერება, ხო იცი რა არის, აი რომ გამოხვალ, რომ აიხედები ანათებს მზე და აი ცივი ჰაერს, რომ ჩაისუნთქავ და რომ მიხვდები, რომ უფრო კარგი. ზოგადად ადამიანებმა რომ ვისწავლოთ და კარგი იქნება, რომ ყველა ჰქონდეს ამის შეგრძნება, პატარა რაღაცებისგან სიამოვნების მიღება და მადლიერების გრძნობა ძალიან მნიშვნელოვანია. და თან მნიშვნელოვანია ისიც, რომ ამ მადლიერების განცდის დროს გამოიყოფა ბედნიერების გორმონი. ჰორმონი. ჰორმონი. კი. და მინდა მივესალმოთ ჩვენს თანაწამყვანს, თამარ, მოგესალმებით. მოგესალმებით. ამ თემაზე უნდა ვილაპარაკოთ დღეს მადლიერების გრძნობაზე. Dar am devenit mișlovani, așa cum au sanam ușor David scăpat la parax, zăcoate truauxnat, raz nici nu sunt dar atom are sis mișlovani. Sandro, madlere biscans, da, și rad, ești bat cu madlo biscada, da, și da, vor ai madlo baromu, da, i hadu, e sari, ești tot madlere biscamu, da. Madlere biscans este forma, aris, mara, madlo ba, uproaris, ritualuri, ragat, ești tot zrdilo biscas, gam smeli. Rubai, ce te gat suetinitski, aris. Rubai, ce te zeda პირული საკმაოდ რომ ცალი აბსოლუტა დაუცილებელი ადამიანებს შორის ურთიერთობაში, მაგრამ შინაარსშენთვის არ იყოს. მაგრამ ცოტა შინაარს გამოცვლილი, ანუ სიღრმეებში არ ჩადიხარ, რიტუალურად ამას გახსოვს და ასრულებ, ხო? რა შეეხება მადლიერებას, მადლიერება არის განცდა. Და ეს განცდა შედგება ორი ძირითადი კომპონენტისგან. ერთი არის კომპონენტი ფიქრის, ანუ საზრუნო კომპონენტი, რომ შენ დადებითად აფასებ რაღაცა მოვლენას, მას აღწერ ან აღიარებ როგორც კეთილს, კარგს. Და მეორე არის ემოციური კომპონენტი, რომლის დროსაც შენ აი ამ შეფასებას ასევე განიცდი, განიცდი პოზიტიურად და პოზიტიურად შეიძლება ბევრი ემოცია წამოვიდეს ამ დროს, ხო? Ანუ მადლიერება არის საკმაოდ უბრალოდ კომპლექსური ფენომენი. ეს არის რაღაცა მთლიანობითი განცდა. როდესაც ადამიანს ეს გამადლიერება ეუფლება და როდესაც მადლიერებით ეს ადამიანი რაღაცა პერიოდი შეიძლება რომ იცხოვროს, ან შეიძლება წუთებიან წამები გაგრძელდეს. იცით რა მაინტერესებს? აი ძალიან ხშირად ჩემი გამოცდილებიდან შეიძლება გაგიელოს თავში რაღაც ემოციამ, რომ რა კარგია, რომ ეს ესეა და მადლიერი ხარ, მაგრამ გაატარო. აი დაიჭირო ის მომენტი, ალბათ შეიძლება ამის სწავლება. წინვალე კითხვა, მაიკო, იმიტომ რომ ჩვენ პოზიტიურობას ხანდახან ვაღიარებთ ხოლმე, იმიტომ რომ ადამიანები ვართ ლოგიკური არსებები, უმეტესწილად, ზოგჯერ არა, მაგრამ უმეტესწილად ვართ. ასე რომ როდესაც რაღაცა თავისი არსით დადებითი მოვლენა ხდება, ჩვენი გონება ამას ვერ ატარებს, აღნიშნავს. მაგრამ მეორე არის, რომ აი ამ ინფორმაციით გადატვირთულ ადამიანებს, რომლის ცხოვრებაში წამში შეიძლება უამრავი რამ მოხდეს, რა ხდება ამადლიერების გადაფარვა. ანუ ჩვენთან ზოგადად და თანამედროვე ეპოქაში და ამაზე ჩვენ ბევრი გულაპარაკი ამ სტუდიაში დაფიქსირება არ ხდება ხოლმე ერთი და ერთი განწყობის რაღაცა ცოტა ხანგრძლივად ადამიანში, ან ერთი ემოციის, რატომ? იმიტომ რომ გადაგფარავს ეგრევე მეორე ინფორმაცია, რომელსაც ასევე თავისი ემოცია მოგდეს, რომ ჩვენ ვერ ვასწრებთ ამ ემოციის ჯერ დანახვას, მერე აღიარებას, მერე ტკბობას, ზუსტად ტკბობას, განცდას და მის დამთავრებას, გაცილებას და შემდეგზე გადასვლას. აი ზუსტად ეს არის მადლიერების ნაწილიც, რომ ფიქრობთ, რომ ეს კარგია, უფრო კარგია, მადლიერებას გამოვხატავთ, მაგრამ ემოციას ამას ვერ ვაბავთ დროის უქონლობის გამო. აი მაიკომ სწორად თქვა, რომ ეს მომენტი უნდა დაიჭირო და ვინც ვერ ახერხებს ამ მომენტის დაჭერას, ამერიკელებს აქვთ შესანიშნავი დღე ამისთვის. არ ვიცი, რამდენად ხე ფსიქოლოგიურ ასპექტზე ვიფიქრეს, როდესაც ეს დღე თქოს, რომ მადლიერების დღე არის, ყოველ წლის წელიწადში ერთხელ აქვს, სადაც ოჯახი იკრიბება, ხდებიან და მართლა გულწრფელთვისაც არის მადლიერები და რაც მისცემა ცხოვრებამ ვიღაც მეტი, ვიღაც ნაკლები, ამას უზიარებენ ერთმანეს და აფიქსირებენ. აფიქსირებენ ამას რაღაცნაირად, ის არის რა, რაღაც დღიურის რიტუალივით. Reflection, როგორ არის ქართულად ზუსტად, არ ვიცი, მაგრამ რაღაც აკეთებენ ყოველწლიურად და იძახენ, რომ აი ამის გამო ვარ მადლიერი, რომ გულწრფელობაზე არის მანცაობა და არ არის რაღაც მატერიალურ რაღაცებზე, ზირთად უფრო გრძნობებზე არის. კი, ეს ძალიან მნიშვნელოვანი დღეა, მეც ვისურვებდი, რომ ჩვენს ქონოდა ესეთი რამ, თუმცა ჩვენ შემთხვევაში შეგვიძლია ეს ახალ წელს მივაბათ. იმიტომ რომ ნახე, მადლიერების დღეს რა ხდება, ამ დროს
ხდება შეფასება. Da, როგორც ეს რადგან წელიწადში ერთხელ არის, ეს არის ერთწლიანი შეფასება. Ანუ შენი განვლილი წლის განმავლობაში, მიუხედავად ბევრი დრამატული მომენტისა, მიუხედავად, ავიც ზოგჯერ ტრაგედიისა, ან რაღაცა წრუწული გამაღიზიანებელი, ან გამაბრაზებელი, ძალიან ბევრი ფაქტისა შენ. შეიძლება ვიგან თქვა შევაჯამოთ 2022, მაგრამ ეს შეჯამები, კი ბატონო, აი ამ შეჯამების ნაწილში ჩვენ შეგვიძლია რომ ჩავსვათ, იმიტომ რომ ნახე როგორი რაღაც ხდება, მადლიერებას ადამიანი ძალიან რთულად განიცდის და გამოხატავს და მას აქვს თავისი ევოლუციური საფუძველი. Ამ ფენომენს ქვია ნეგატიური მიკერძოება. Negativity bias. Და რას ნიშნავს? Თუ კი საპირწონე ნეგატიური და დადებითი მოვლენა მოხდა შენ ცხოვრებაში, დროის გარკვეულ მონაკვეთში, შენი ემოცია გაცილებით უფრო მძაფრი იქნება და დიდხნიანი ამ ნეგატიური მოვლენის მიმართ, ვიდრე დადებითი მოვლენის მიმართ. ანუ დადებით მოვლენაზე შენი რეაქცია არის უფრო მცირე, ანუ ინტენსივობაში ნაკლებია და ნაკლებად მიყვება ასევე. Ანუ ფაქტორად ნეგატიურობა ადამიანში ჯობნის. ეხლა რატო არის ეს ადამიანი ესე განწყობილი? ხო ჩვენ ხო არ გადაგვიწყვეტია რომ გინდა თუ არა ესე ვიცხოვროთ, არა? Такმე ის არის რო ევოლუციურად ადამიანს დაჭირდა ნეგატიური მომენტების ან ნეგატიური ფაქტორების დაფიქსირება, რომ უფრო უკეთესად შეეძლოს, იმიტომ რომ მისი თვითგადარჩენა იყო ამაზე დაფუძნებული. ანუ ის რაც უფრო მეტ ნეგატიურს და საშიშს შეამჩნევდა თავის გარემოში და უკვე მომხდარ შეაფასებდა და გაითვალისწინებდა სამომავლოდ, მას და მის შთამომავლობას გადარჩენის მეტი შანსი ჰქონდა. კი, ანუ რეალურად, როდესაც რაღაც შეცდომებს ვუშვებ, თავარი ამბავი მაქვს შეცდომაში არის ისო კარგად, ჯერო სულიერად არ დაეცა, კარგად გაიაზრო, რო შემდეგში იგივე შეცდომა არ დაუშვა და უფრო მზად შეხვდე. ყოველი რაღაცა თავარდნა მომავალში არის გაკვეთილი და უკეთესად რო გაიარო ახალი. კი, ბატონო, სანდრო, აი ეგ გაკვეთილი როდეს არის? იცი, ყველაზე კარგად დასამახსოვრებელი და მწარე, როდესაც ძალიან გეტკინება. ანუ როდესაც ემოციურად უფრო მძიმედ განიცდი, იმიტომ რომ მაგ ეგრე წოდებ უკაკვეთილს თუ ვას აზროვნოთ, გადააფასე და თქვი, ხო, ნუ კარგი, აქ შეცდომა მომივიდა და მოდი ახლა ამას გვერდზე გადავდებ, ხო? დიდი შანსია, რომ ეს შეცდომა გამეორდეს, მაგრამ თუ ამას ემოცია აქვს დართული, აი, კაი შემოლაწუნება, რომ აი შეგანჯღრევს კარგად, ეს რა დამემართა, ხო? მეორედ უკვე მართლა გაკვეთილ ნასწავლი ხარ, გარანტირებული არის, რომ არ გაიმეორები იმავე შეცდომას, მაგრამ ყოველ შემთხვევაში ძალიან კარგად დაფიქსდები, იმიტომ რომ შენ აღარ გინდა აი ესეთი ტკივილი გამოსცადო და ესეთი დასჯა ფაქტიურად, იმიტომ რომ დაისაჯე იმ ემოციით, რომ მეორედ, ასე ვთქვათ, იგივე მდგომარეობაში ჩავარდე. პრაქტიკა ჩვენს რომ რაც უფრო კარგად მიდიხარ რაღაც პერიოდში, უფრო მაღლაა ხარ ამბიციები გემატება და რაც უფრო მაღლა არის შენი ამბიციები და კარგი განვლილი გზა, მით უფრო ტკინოულია ჩამოვარდე, მით უფრო მაღლა ხარ ასული. კი ბატონო, ეს უფრო ტკინოულია. კი, ესე ჩვენი ნეგატიური განწყობა საიდან მოდის? ევოლუციიდან, ანუ ჩვენი თვითგადარჩენისთვის იყოს აუცილებელი, მაგრამ ეხლა მოведით იმ ეპოქაში, როდესაც ჩვენი თვითგადარჩენა ცოტა სხვა პლასტებზე და სხვა განზომილებაში მიდის. ეს უკვე, ასე ვთქვათ, ევოლუციურად არ გვაქვს ჩვენ იგივე ამოცანა, სხვა ამოცანების წინაშე ვარ და ეს ამოცანა არის ემოციური. ჩვენ დღემდე ბევრი რაღაცა არ არის დამოკიდებული მარტო შენ თავზე, გარემო თამაშობს ძალიან დიდ როლს და ზუსტად აი აქ მინდა აღნიშნო ის, რომ ერთი არის, როდესაც მადლიერი ხარ, შენ ვთქვათ, შენს გარშემო რაც ხდება, მადლიერი ხარ, ვთქვათ, კარგი ამინდი, შენი მეგობრის, მაგრამ მეორე არის, როდესაც შენი თავი ის მადლიერი ხარ, რაც ყველაზე იშვიათად ხდება ჩემ შემთხვევაში. მე რატომღაც ჩემ თავზე ვლაპარაკობ ხოლმე, იმიტომ რომ ნუ მაგალითი შემიძლია აქედან გავაკეთოთ. ყველაზე რთული არის შენ თავთან იყო მადლიერი, მადლიერება გამოხატო შენ თავთან და თან ყველაზე სასიამოვნო არის. აი ეს ბედნიერების ჰორმონი, რასაც ვამბობთ, ყველაზე დიდი რაოდენობით ჩემ შემთხვევაში აქ ვლინდება, მაგრამ ძალიან რთულია. იმიტომ რომ ამ შემთხვევაში გარემო და ზოგჯერ ხშირად ადამიანები არ გაძლევენ იმის უფლებას, რომ შენ მიიღო ეს თვითმადლიერება. კი, მაიკო, ზუსტად ესეა. განსაკუთრებით ეს პრობლემა არის ისეთი ტიპის ქვეყნებში, სადაც ადამიანის ინდივიდუალიზმს დიდი ხაზი არაა გასმული. ან რომელიც არის უფრო პატრიარქული კულტურა. რა ხდება? აი ჩვენ ყველამ ჩვენი ბავშვობა გავიხსენოთ, სხვადასხვა თაობისები ვართ, ფაქტორად სამი სხვადასხვა თაობისები, ან სანდრო შემთხვევაში ყველაზე პატარაა და ჩვენ შეგვიძლია ჩვენი საკუთარი მაგალითები მოიყვანოთ. აი თქვენ თუ გახსოვთ თქვენ ბავშვობაში, რომ ვინმე თქვენთვის ესწავლებინა ესეთი რამ, რომ მოდი საკუთარ თავს მადლობა გადაუხადე. ან რაღაცა კმაყოფილება გამოთქვი და ასე ვთქვათ, მიაგე პატარა
motivi imistuis rom an gadagarchina, an kargad moiktsa, an ragatsa sikete mogitana, an gaqiruebas gauzulo da ikidan zlieri gamovida. Uamravi samadlobeli gok chven tavta da. Aras dros. Kitqvas gisvat vinmes tu vusavlebia chven. Ara, chemi ar mkonia, ubro magram shemizlia vtkva ro ukoro da ai studentobis dros momitsia magis savardishoebis gaketeba. Kho chos otsas dasjili viqavi akademiashi. Da ra tipis savardishoebis. Savardisho, its rogori qo ერთი თვე, ერთი თვე ნახევრის განმავლობაში ვიყავი დაშილი და ყოველ დღიურად უნდა დამეწერა, პატარა დღიურივით გამოდიოდა, სადაც მათ შორის იყო ის, რომ რა გააკეთე, აქედან რა ისწავლე და მადლიერებაზეც იყო დიდი აქცენტი გაკეთებული, რომ მადლიერი ხარ, რომ აქედან გამოხვედი და რაღაც ახალი ეტაპი დაიწყე შენ ცხოვრებაში, რატომაც დაჭილი იყო. დეტალებში აღარ შევალ რა თუ და რა. კი ბატონო, კი. ჩემ შემთხვევაში მაგალითად პირიქით იყო ყოველთვის უხერხული იყო შენ თავზე კარგი გეთქვა და რაღაცაზე რომ ბავშვებს ხშირად აქვთ ხოლმე რომ მე ეს გავაკეთე და სულ მეუნებოდნენ უხერხულია შენ თავზე ამის ლაპარაკი. იყო ეს ნამდვილად. ესე იგი ზოგადად თვით სიყვარულის ხაზგასმა ქართულ კულტურაში არის ძალიან მძიმე. ეხა შემოვიდა ნელ-ნელა ეს უფრო არის. სხვადასხვა ბებიების თაობა იყო უფრო რომელიც გვანებიურებდნენ ხოლმე ამით რომ პირიქით ამას ასმევინებდნენ თვითონ ხაზს, მაგრამ მშობლების თაობას ნაკლებად ხო. კი, აი მანდაც როგორ რაღაც არის იცი მაიკო კულტურისთვის ეს დამახასიათებელი არ არის ზოგადად ეს ქრისტიანული, ისლამისტური, ებრაული კულტურებისთვის არ არის მესიანისტური კულტურები, არ არის ეს კულტურები, რომლებიც საკუთარი თავის სიყვარულის ან განცდას ან ასეთ აშკარას გამოხატვას გამოხატვისკენ გიბიძგებენ. თუნდაც სეკულარულ სამყაროში ცხოვრობთ, სადაც ჩვენ ცხოვრობთ მეტნაკლებად, ხო? კულტურულად. ხო, მეტნაკლებად კულტურა იმ ადამიანებში მაინც, ვინც და უფრო სეკულარულია თავის თავად, კულტურულად ეს შენარჩუნებულია მაინც. ანუ შენ საკუთარი თავის მიმართ დადებითი ემოციები არ უნდა გაგაჩნდეს, ან თუ გაგაჩნია, არ უნდა გამოხატო. ეს ირცხვილება, ანუ ჯობია რომ ეს გაგაჩნდეს და უშოთ მოყვას ის მიმართ, ან გარშემო ვიღაც, ვიღაცას ემსახურო. და რა პირველ რიგში, რა თქმა უნდა, ეს არის შენი თავი, რომელიც შენ მოგეცა, დაიბადე, ჩაგბარდა და აი ამ ყველაზე მეტად, აი როგორც რაღაცა მცენარეს, ძვირფას მცენარეს, ამას უნდა გაუფრთხილდე, რომ უშოთ არ დაჭკნეს და დროზე ადრე არ მოკვდეს, არ გაუჭირდეს აყვავება, ხო? ეს ჩვენ ნარატივში არ არის. ეხლა ბებიების თაობა რა ხსენე, რატო? ბებიებთან ეს ბუნებრივად ხდებოდა. ანუ ისინი კი არ დაფიქრებულან, რომ ეხლა მოდი ამას რაღაცას თვით შეფასებას ამომაღლებ, ან საკუთარ თავის სიყვარულს ვასწავლე. არა. იმათ აქვთ ცხოვრება განვლილი და ძალიან ბევრი რამე აქვთ ნანახი. მათ შორის იმ თავისი, ასე ვთქვათ, ნარატივების და უშუალოდ განწყობის კრახი, რომლითაც ისინი გაზარდეს. ანუ სხვისი სიყვარული ძალიან ხშირად თვითონ ჩაგრებოდნენ. ამიტომ უკვე სიბრძნე გაჯერებულები თავის შვილიშვილებს უზარმაზარი სიყვარულით ექცევა. ოდნენ და თავის დაუნებურად ასწავლიდნენ კიდევაც და მე მგონი ზოგიერთი ეხლაც ასწავლის რომ აი შენ თავს უნდა მიაქციო ყურადღება შენ ყველაზე ლამაზი ხარ. თუმცა მანდას როგორც ყველა დანარჩენში მნიშვნელოვანია ზომიერება. მონდა და რაღაცა ექსტრიმებში რო არ ადავა. რა თქმა უნდა ეხლა ჩვენ პათოლოგებზე ეხლა ამაზე არ ვლაპარაკობთ და ეს რაღაცა ზომიერების განსა ადამიანებს რომ რაღაცა ნუ პათოლოგია არა აქვს და რაღაცა ხაზგასმული არ უც რაღაცა. იმ ასაკში ვერაცნობიერებ აი მე მახსოვს სუბებია ჩემს ქონდა რომ შეხედე რა სილამაზე არის შეხედე რა ლამაზი მცენარეა და მიკვიდა ნუ რამდენი შეიძლება ეხა ამ სცენარის უყურო ან რა მოწონს კარგი გასაგი აი რაღაცა არანორმალურად ქონდა ეს ის რომ აი სულ უნდოდა რომ რაღაცა დამენახა და მიკვირდა მაშინ ვერ ხვდებოდი და ეხა ვაფიქსირებ აი მეც რომ მივდივარ ხოლმე და მოგზაურობ ბუნებაში აი სულ აი რა ლამაზია რა ლამაზია ჩემ შვილებს ისეთი ცოტა გაკვირვებულები მიყურებ და ზუსტად ხვდები რა არის ეს კი და სხვათა შორის ანუ აი ეგეთი პატარა რაღაცების დაფასებას იწებ მაშინ როდესაც ეგ პატარა რაღაცები გამოგეცლება ხელიდან მე მქონდა მაგის გამოცდილება როდესაც აი ეგრე წოდებულ კარანტინში ვიყავი როდესაც სამოქალაქო პირი ხდება სამხედრო პირი მაგ დროს ძალიან ბევრი ეგეთი ყოველდღიური რაღაცები რაც ჩემთვის კომფორტის უკან იყო და დიდად ყურადღებას არ აქცევდი უფრო ისეთი ხდება გაზვიადება გამოგეცლება ხელიდან რაც კვირაში ერთხელ შენთვის გაქვს ერთი საათი და იმ ერთ საათში აფასებ ძალიან ბევრ რაღაცას რაც ყოველდღურად given არის ასე ვთქვათ მოცემულობა არის ვიყო ეს არ ვიცი მაგალითად აი როდესაც გარეთ მზე იყო იმიტომ იხარადა რომ წვიმაში სირბილი არ მიწევდა ან რაღაცა ცხელ წყალში ბანაობა ბევრი ეგეთი პატარა ნიუანსი იყო რაც ყოველდღიურობაში მაკლდა და მე რომ ახლიდან რომ შევიძინეს უცხოანაირი ფასი დაედო ამ ყველას. კი ბატონო. კი, კი ბატონო. ხა დღევანდელ მოცემულობაში ხო აი სამოქალაქო პირებისთვის ეგ როგორ შეიძლება რომ ითარგმნოს, ანუ შეიძლება რომ შეატარო. ნიცი, იმიტომ რომ ისეთი აი ძალიან მძიმეა სოფლიოში რომ გაიხედავთ, ან ეხლა ინფორმაციის წყარო იმდენია, რომ შენ ყოველთვის აი უბედურება სხვა კონტინენტზე ძალიან ადულად იგებ. ხო, შენ წარმოიდგინეთ თუნდაც რაღაცა 20 წლის წინ, ხო, ეხლა ახალ ზელანდიაში ვიღაცას რაღაცა გაუჭirdებოდა, შენ იქამ შენამდე ვერ მოდიოდა ეს ინფორმაცია და ეხლა ვერენერ ინფორმაცია ვერ აქცდება, თუ ტელეფონი ხელში გაქვს აღებული. შენ შეგლეა რომ შეადარო შენი თავი. და შეადარო და უშოთ შენი ცხოვრება იმ ადამიანებს, რომელსაც დღეს ეს ყველაფერი არა აქვს, ხო? და აი ეს არის და უშოთ
Da, dar ușor dar a permargana piropa, și n-ar putea da imsahuri, ani ima sfaze meti, ucraina zmeti, ar gagi kete bie, mi-i stiu, e scola periconoda, ha? Es mulțumul obac, ai dat că bie am cola pritahiare, nagram, ai sar, mi-e sam ganzumul obac, ăla se s-a interesat, e hvara. E ca și în movale obac, ca tau alte puleba, rovisați scola periare, ax, ramena irad mai ce om subucom, asar se buba. Da, e madeliere biscans, da, cam de miudio de joc, ăla ze cargirat, o madeliere biscans, da, mi-a dorit. Ce-mi gonia, ro, ademian, fi ton roari, ca ce roeba și ari capraze bun, cam țare buli, empatia, mașini modis, mașini, mașini și uzlerot, hana ucțunos. Sinam dule șese se arăs. Dar ademian, ta sa cutari, dar ami de tragedii, timp de necele, pa, ico, scada se buli, ro, mis emoțiul, da, psihologiul, si uțeși, agar ceva, adgili, mis tu știi, scuisat glas, armoid, vino, stavi, ane scuas, uthana grznos, da, scuisket, heli, gaițot, scuo, dar o tau si tari, da, trucunul. Ai rude se ademian, ari madlieri, dar ați promitat haz gausam, stavi, da, debite momente, stavi si tchoure, bidan, ho, ucașem de gina bijari, si sro, vai me, me se, varmare, naheram de neademene, romusat, igive, privilegie, de si kete, მე როგორც ადამიანს და არსებას და პიროვნებას დღეს შემიძლია მცირე მაინც რაღაც გავაკეთო ამ ჩემი სიკეთის ნაწილი გავუყო ან რაღაც სხვა მივცე რომელიც მას არ აქვს და აი ეს არის ხოლმე ყველაზე საინტერესო გადასვლა ამიტომ მადლიერება არამხოლოდ ჯამრთელია ადამიანისთვის ამისგანაც და არამხოლოდ შენს ფსიქოლოგიურ მდგომარეობას გამოასწორებს მართლა შეგახედებს სხვა პრიზმით სამყაროსი რომ შენთან დაგაფიქსირებინებს ყოველდღიურობაში მაიკოს ბებიას ფოთლები რომ მოწონდა და აი რაღაც ის არის რა ქვია გაფიქსირებინებს სილამაზეს, რაღაც ესთეტიკას, ახტოვანებას მოგიტანს, თავისთავად ჩვენთვის ხო კარგია, შენი ახლობლებისთვის. მაგრამ ამის მიღმა კიდე შემდგომ მოდის ის, რომ მოდი იცი რა, ვისაც არა აქვს, ეს იმდენად ლამაზი განცდაა, რომ ძალიან ცოდოა ეს, ვისაც ეს განცდა არ განუცდია, და დაუშვათ არ განუცდია ეს იკეთები, რომელსაც ეს განცდა მოაქვს, და მოდი ჩვენც რაღაცა ვიღონოთ იმისთვის, რომ სხვებმაც ეს განიცადონ. ო საინტერესო არის, აი ხა სწავლა თუ შეიძლება ამისი. კი. Stauladia, შესანიშნავი კითხვა, ასევე შეიძლება თუ არა სწავლა. Ადამიანი შეიძლება გაიზარდოს ისეთ გარემოში და ბავშვობას აქვს უზარმაზარი მნიშვნელობა, იმიტომ რომ ჩვენ მშობლებს რა დამოკიდებულებაც აქვს სამყაროსთან, ხანდახან იმას ვიღებთ ხოლმე, ასე ვთქვათ, კოპირებას ვაკეთებთ და საწყის ეტაპზე ჩვენ აი ამ სოფხედელობით და აი ზუსტად ამ დამოკიდებულებებით ისევე აღვისქვავთ სამყაროს და ამის მიხედვით ცხოვრობთ, ხო? ძალიან ხშირად მშობლები, ნუ არიან გაბრაზებულები, წუწუნებენ, ხანდახან მაცხოვრებაში დრამა და ტრაგედია მოხდა, ხანდახან უბრალოდ თაობას არ გაუმართ, თაობებს არ გაუმართლა საქართველოში, ანუ გლოვიარე თაობებმა გაზარდეს შვილები, ხო? Და ჩვენს გარკვეულწილად. Და ასეთი მშობლები, რა თქმა უნდა, სამყაროს ხედვას შენ დადებით ვერ მოგცემენ და ასე ვთქვათ, მადლიერება იმ ცხოვრებაში ნაკლებად იყო წარმოდგენილი. მაგრამ შენ რა შეგიძლია რომ გააკეთო იმისთვის, რომ მადლიერება შემოიტანო? უბრალოდ ამ კონცეფტს, აი ამ შინაარს ყურადღება მიაქციო და თქვა, ნეტა რა არის ეს ხალხი ამ აღაშვლად, ზოგი დღესასწაულს აღნიშნავს, წელიწადში ერთხელ და ზოგი ამდენს ლაპარაკობს ამაზე და აბა მოდი რა არის, ცოტას გამოვიძიებ და გამოვიკვლევ და საკუთარ ცხოვრებაზე დაკურვება მიდის. ძალიან მარტივი საორჯიშო არის ესეთი, რომ აი დღის ბოლოს როდესაც ძილს გადაწყვეტ, თუნდაც გონებაში ან ვიღაცას საუშვეთ საწერკალამი და ბურცელი ძალიან უყვარს, ხო? მომყუდროვდეთ სადაც და ზუსტად 3-4 წუთი დაუთმოთ იმათ, რომ დღის განმავლობაში რა მოხდა ისეთი, რომელიც იყო ძალიან სასიამოვნო თქვენთვის, რომელიც იყო სასარგებლო და რომლის გამოს თქვენ სამყაროს გადაუხდით მადლობას. ან მეორე ადამიანს, ვინც ეს თქვენთვის გაიმეტა, ხო? Da, რა თქმა უნდა თქვენ თავს. Აი დღეს რა გააკეთე ისეთი სამადლობელი. Მაგალითი შემიძლია მოკლედ დღეს ისე გამაბრაზა შეიძლება ადამიანმა, რომ აი მინდოდა რომ რაღაცა ძალიან ცუდად მეთქვა, რა გამემწარებინა ისიც და ძალიან მწარედ მეთქვა რაღაცა. მაგრამ
Răgazet am stat și eu cu de cuiru arhivs. Am zis că e teba, când mă vedeți, o tai smidur, da vulcane, e gulși, e brazic, e de tot. Am de dau itole? Da, nu, dirat, o arut hari, mașini, se ții schome, after shock, cam o colar, romit cu aia, se hoar, e nebo dimara. Trisbulos, da, e da, apase, ho, da, pirul, tau și eu, da, mi-o re, nu, adem, bogmarga, da, e schit, tau, imi toru, imi stau și eu, imi toru, antrev, da, imi bogmas, lui sconta. Da, și nagar da umat, e zemudan, se scuze, și ni bogmiani, nafti, ho, da, am istuis, madloba, sui se unebi, s-a putut, tindi madloba, me amedeni, motmine pas, siberze, șefzeli, dres, am un moment, și uzar mazari, madlopa, da, zalen din dinme, din macro, me siberze, schoada scoșem trei oași, smekneba, ho, am isahul nici nu are, mișole, susta, sam eu trec otice de mai cu, ai zalen, rugați, o hutic, o timp, șele, am deni, arts gama, uvides, umart, iuesia. Rahte, ba, am isem te grote, se ce în obul drura, da, am isgake te pasist, sau de rituali, vi ce moi rep, ho, și nit vini automatura, da, dai, screp, șem de cu, cu, tuiton, movleni, schdomile, bistros, ai rode, sa-ți hdeba, ez movlena, Da, prizma, uculi, șentuis, romulitații sam caro șehedas. Într-o care mă ulenează și în gaulene araca. O sam caro, italian, suda de mirdiva, italian zime, obiect urat în zime, tuart. Marto cartole, berem, teli sam caro, cartole, ragat în moment ce lansa cu trebuit. Am aș cu un didat, vera. Anu, era să zene, că te gari italian. Ei, de vera pe sferușul, bine, am aș ho. Într-o godi, se scriam salon. Nu era pe sferușul, mă. Sama mi-o dai șent snobiere, bași, șent hara, avt ori, șent snobiere, șent șegidzilia, șent faloi, spre ma romulita ce credeau. Radcă un acolo pe dar ai nu rebda să arga ikțe, vi s-a dat asta, pe rețar, te mă șuie nerga de sare, dar s-a mharoho, ama s-a rambo, bez escapism, e sus, sunt trei spitu mese unde e ihos. Si, magram, ama s-a rico, au rogut obiectul mobile nas, se dimet emoții zgare și emoția gac mare are ca de cearbe buli, deși e nimuz umili reacție, dacă nu rad hel ghici pe baroga, că tu am izgamus asta ore, pe ce ne masacre, te visare și nisam sa hur. Magram, ama vdrula, dar radzele buple pasru, aia am si duhci resta upe dure pas, budmivade, Cada giparos, tvalebi, romulita, ce n-ar fi cum să amcaros, silamaze, siharus, romulita, ce n-ar fi, se bobustu, se are auțilă. Țarind din Madlu, batam, rad, ce am bisa, cât mi-a gavat, că te troi, că te rubi sau brat, mandli, rebaze. Da, rad, ce rubi, ce rubi, mi-e romem, goni, ce n-am avut rebelma, amali, rogorunda, da, i ciron, bednieri, momente, bit sau rebaș. Da, mi-a mai smidaro, așa am bisa, că te rugau, că tot ovel driuro, bași, rogorunda, și am avut, nu te smadli, rebaș, ce n-am avut, dar nu vreau, ce n-am avut, ucurep, sam asta, ar celiba ar conde să mă desa iertat na picri. Da, mi-am tot nișlonit ragața instrumenti romi, mi-am tot rașa izleba ga, că tot nimic strom, esc znoba, ovel drugu robași, mati na cili gahte. Iba, da, Sandro, erti instrumenti, ar izustat ai is romelic, od cui rom stau șo cahamo și geame bisahit, da, iste, da, de biti mulene, bis da pixireba. Im tro, ake dan mere uke dilitro, i guze, nilne la es ganz opa gada gdis, ima și ro, trisbolus, i-a da pixiro, gahsene, bi da, mexire bit, i-a ramu, i hodat, hoar, ui turme, es da, de biti mulene, opulam, tot, au de neseia. Dar uite, așa, am avut rolul la dras, movle na hteba, verganic, tim, izda de bitoba. Sa, indinat verganic, tim, am dinat, am ce sa-i roa de ginda, ho. Para rute sa țara mu, sa pixire, mehsire, pa sa mu, ak ste și nas, ore, pa se tocat retrospectul, la dam movle nisa, se tocat emoții urnat, sa-i taga, ragați ne ho. Am azi roga, că te pșe în covul de uroba și ucă neonul la itre, pa se vedea de bitim, movle nisem ce nevas, ok? Nagra, meore are și am de giro. Am ascuia budistul psihologia și intenția, nu ca tot niște canzra, ho, fapte, ura, de se utargne, canzra, ho, ras niște, nu știu, în dilitro, dgebit, și în mindobili, uarte, sunt cu ați hamcaroze, rați mohteba, gzași, rați mohteba, sunt cu ați imgans obaze, gada valt, dai, factura, nu ți ai emoții, rați agi, cu ansco, și în desfă, reacții, ca cu biese, cu ce bat are lecui, uit, ho. Și tu m-am zădat bulida, cu tebi, și ai nici. Am fost am din și șebi, ba de baro, raikne, ba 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 de mine, bolus de bolus, ai ragați, și eu mi-i cobodi, mai cu taxi, sunt zgoli și am cu dau, dar ragați, ți-am gami brazda, tu ga brazda. A, hteba, este ragați, bro, de mine, bună bro, cam țare mule pe ea, într-un cul nat kene bine, ciude pe care are nat kene, iar te-am tchius, cam uhat, am în brazit, ho, ai ce-o niubedură pe cesar, eu tchiuli, brazit, cam uhat, am uhat, ze carga de la. Și am de mine, sați că te bi, dar ragați, ubrot, și în sensul că tris și nars, factura, și ele, ba emoțiul, și nars, și tris, ganz copas, visezi și în mașină, tu uiți, fă, dili și hodra. Am dili și am tchiuit
გაგებულმა ინფორმაციამ. Ან შემთხვევით რაღაცა, აი რაღაცის გახსენება ამ წარსულში, რომელიც არ არის დადებით, ხო? Აი ამ შემთხვევით ოპას გამორიცხავს, როდესაც შენ იღუძებ განზრახვით. Და განზრახვით გაგუძება რას ნიშნავს? Დილით რო დგები, აი სანამ არ ვიცი, სანამ კბილებს გამოიხიხავ, სანამ რაღაცა ჩვეულებრივ რიტუალს გააკეთებ, ცოტა ცნობიერება თუ კი მოყვება, ამბობ ესეთ რამეს. Მოდი მე დღეს განვიზრახავ რაღაცას, აი რაღაცას დავიტყვი და დავხო სიხარულს, ხო? Და ვიტყვი რომ აი დღეს მე მოდი სიხარულს შევამჩნევ, იქ სადაც ადრე არ ვამჩნევ. Აბა ნახო, დავაკურდები, როგორც მკვლევარი აკეთებ ამ გადაწყვეტილებას. Ანუ ის კი არა რომ რაღაცას კლოუნი, რომელიც უფრო ხვასაჩვენებს, რა ბედნიერია, ხო? Არა, მე ვიქნები მკვლევარი, რომელიც დღეს სიხარულს გამოიკვლევს ადამიანების ცხოვრებაში და თავის ცხოვრებაში და მის გარშემო ცხოვრებაში. მე დღეს ესე, მე ჯერ არ გამიღვიძია ესე. ჩემი ხვალინდელი გაგვიძება იქნება ესეთი, მე ვიღვიძებ აი ამ განზრახვით და დღის განმავლობაში ვაფიქსირებ. თუ გინდა პატარა ჩანაწერსაც ვაკეთებ, სადღაც, რა ვიცი, ერთ წინადადებიან, სხვა ეს სიხარული. დღის ბოლოს ვაჯამებ, რომ თურმე რაღაცა აი ხუთი სასიხარულო რაღაც ნახე, ხო? ხუთი სილაღე, ხუთი, არ ვიცი, სიყვარულის გამოხატულება. აი, რამდენიმე დღე ამას ვაკეთე, მე ხვდები, რომ განზრახვით გაგვიძება არის ძალიან მნიშვნელოვანი რამ. და ამ განზრახვაში შინაარს ვცვლი. Ანუ დღეს თუ სიხარულია, ხვალ შეიძლება იყოს სიკეთის გამომჟღავნება. ზოგ შეიძლება იყოს დათმენა. არ უპასუხებ მე ადამიანს აგრესიით და მობიერება დავშვა. და აი ნელ-ნელა ეს შემოდის შენს დღეში. და განზრახვით გაგვიძება არის ერთ-ერთი ყველაზე ისე ვთქვათ, ბრძნული შემოსულა ამ სამყაროში, შენი დავშვა ძილის. თავისუფლად შეგვიძლია ვთქვათ, რომ მადლიერება ისწავლება. Მადლიერება ისწავლება. კი. ძალიან დიდი მადლობა, როგორც ყოველთვის ძალიან საინტერესო და ინფორმატიული. დიდი მადლობა, თამარ, წარმატებული წელი მინდა გისურვოთ ამ წელს ბოლო შეხვედრა არის შეხვედრა და მე იმედი მაქვს რომ მომავალ სეზონში შევხვდებით ერთმანეთს, მშვიდობიანი წელი და წარმატებები მინდა გისურვოთ. დიდი მადლობა და თქვენც ასევე, თქვენ. დიდი მადლობა. ჩვენს მაყურებელს სულ რამდენიმე წუთი დავემშვიდობებით და მანანამ გალობლიშვილთან ერთად დაგიბრუნდებით დროებით.